ქიმიის ინსტიტუტში კი საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლების არაპროფესიონალიზმზე საუბრობენ. ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი ავთანდილ დოლიძე ამბობს, რომ დაზიანებულ ავზთან სპეციალისტები უნდა გამოეძახებინათ, ვინც მის გაუვნებელყოფას მოახერხებდა და ქლორის გაჟონვას თავიდან აიცილებდა. ქიმიკოსები გარემოს, დაცვის, სამინისტროსა საგანგებო სიტუაციების სამსახურში პროფესიონალების ნაკლებობას უჩივიან და სახიფათო ნივთიერებების საგანგებო დამუშავების აუცილებლობაზე საუბრობენ. ეტყობა, გაჟონა მოხდა და ეტყობა, ნუ ფსოს უნდა ენახა სპეციალისტებს, უნდა ჩაეგდო წყალში და ენახა საიდან მოდის, ტანიდან მოდის, თავიდან მოდის, რომ მიიღო ზომები. არაფერი დაუცხეთ, გადატანა თუ რაღაცა და მაშინ გახსნილა ესე გავიდე ტელევიზორიდან და გამოსულა ჭავლი გარეთ.